გამარჯობა, მოგესალმები. როგორ ახ იმედია კარგად ხართ და იმედია ხოძე ხარ. მოკლედ ორი დღის თუ სამი დღის უკან დაგკვირდით რომ ავაწყობდი Monst's ჩემი სონი A73-ის ირგვლივ. რატომ გახდა ამის აწყობა? ნუ მე რატომ ვთვლი რომ დროა რომ ესეთი რაღაცა ავაწყო ჩემი კამერისთვის და ვიქონიო ესეთი აქსესორი, რომელიც მომცემს საშუალებას რომ ხელით გადავიღო ძალიან სტაბილური და ძალიან ხარისხიანი კადრები. ნუ პირველ რიგში არაფერს ვენდური აი ამ გიმბლებს, მშვენიერი გიმბლია, მაგრამ ფიქრობ არის კადრები, რომელსაც ცოტა სიცოცხლე ჭირდება, რაც ჩემთვის პირადად ძნელია მსგავსი კადრის გადაღება გიმბლის დახმარებით, რადგან ნუ ვერ ხმარობ გიმბლს ისე როგორც შეიძლება სხვა ხმარობდეს, აი მარტივი მიზეზი რო ვთქვა. ასევე მგონია რომ ხელით გადაღების დროს თუნდაც ის პატარა შეიკი კადრის მოძრაობა ან კადრის ცოტა ყევა აძლევს კადრებს ზოგ კადრებს სიცოცხლეს და ფიქრობ ხანდახან ეს საჭიროც არის, ამიტომ ძალიან მინდა ვცადო და დავიწყო ხელით გადაღება. აქვს რაღაცები ხელით გადაღებული, მაგრამ ეს არის რაღაცა პატარ-პატარა მომენტები ჩემ ვიდეოებში და არა თლიანი ვიდეო. Ну, რა თქმა უნდა, ვერც თავს იმაზე დავდებ, რომ პროფესიონალი ვარ და მე მზად ვარ ახლა ამისთვის, მაგრამ თუ არ ვცადე, ვერასდროს ვერ ვიქნები მზად. მოკლედ, დავიწყოთ ჩვენი Monst's აწყობა და ნახოთ რა გამოვა. Ну, პირველ რიგში KG, რომელიც მქონდა უკვე, მაგრამ მქონდა მხოლოდ KG, ასევე მქონდა რამოდენიმე აქსესორი აი ამ KG-ზე, ხელი, მაგალითად ხის ხელი. მა სამწუხაროდ ვერ გამოვიყენე, ახლა გამოვიწერი ახალი ხის ხელი. ხის არ არის უფრო სწორად, ახალი ხელი მოკლედ, ხელი სამაგრი, ამას განახებ და ნახოთ რამ როგორი გამოვა და ან რამ ხელა გამოვა ჩვენი სონი და საერთოდ ღირს თუ არა მსგავსი რამის აწყობა. ხო, რა თქმა უნდა, ეს არის ჩემი გემოვნებით აწყობილი და შენ შეგიძლია შენი გემოვნებით ააწყო, როგორიც შენ გაგიხარდეს. შეზღუდული არ ხარ, შეგიძლია რაც გინე ის დაუმაგრო. მე უბრალოდ რისი საშუალებაც მქონდა ახლა და რაც ჩემთვის უფრო პრიორიტეტი იყო, იმის აწყობა გადავწყვიტე. მაშასე მე მგონი დროა დავიწყოთ. მოკლედ, ჩვენ KG-ზე უნდა დამაგდეს ეს ჩვენი მონიტორი. ნუ ვცადოთ რომ დავაყენოთ განათებას, ნუ პრინციპში განათება დაახლოებით აი აქ მაქვს წარმოდგენილი, რომ აქ უნდა იყოს, მაგრამ ნახოთ მონიტორი როგორ დადგება. ეს გახლავთ ხელი, რომელიც აი აქ შეგვიძლია დავაყენოთ თუ დაგჭირდა. თავარი ამბავი, აქ არის აი ეს კონკრეტული ნივთი, უბრალოდ ნივთები, რომელიც გამოვიწერე და მოგვივიდა უკვე. მოდი ნახოთ როგორ გამოიყურებიან ისინი. გვაქვს სამი პატარა ყუთი. ახლა ვიგეტყვით რა დევს ამ კონკრეტულ ყუთებში. Ну, ეს ორი დიდი ყუთი გახლავთ ხელები, რომელიც დაუმაგრდება აქით და იქით. ახლა ვიგავხსნი და შიგნიდან ნახოთ. აი ეს ძალიან კარგი ხარისხის არის, მეგობრებო. კომპანიის სახელი გახლავთ Small Rig. აი ესეთი ძალიან კარგი, აი როგორც ხედავთ, აი ამის შემოტრიალება შეგიძლია და მეორე აი აქიდან რომ გამოვიდეს, აი ეს ამის გაკეთება, ამიტომ ქვია უნივერსალი ალბათ. ასევე გვაქვს სამაგრი, რაზე შეგიძლია დააყენოთ ან მიკროფონი, ან თუნდაც ეს განათება, მოკლედ აი ასე ხედავთ. ძალიან კარგი, მომეწონა სიმართლე გითხრათ, არ ველოდი რატომღაც ასეც. ხო, ამასობაში თუ მოიწყინე შეგიძლია დაალაიქო ვიდეო, გამოიწერო არხი თუ ახალი ხარ. და რავი, გაერთე ჩვენთან ერთად. ესეც მეორე, მეგობრებო, ესეც რა თქმა უნდა, ერთი და იგივე მიმართულებით არის ორივე დამაგრებული. მაგრამ როგორც აღნიშნე, ამის შეცვლა შეიძლება და თუ დაგჭირდება შევცვლი კიდევაც. ხო, რა შეეხება აი ამ პატარა ყუთს, ახლა ვიგანახეთ რა არის შიგნით. ერთილი, ეს გახლავთ, მეგობრებო, აი ამ ჩვენი მონიტორის სამაგრი. აი ესე დამაგრდება აქ მონიტორი. აი ესე გამოიყურება ეს, ასე პატარა. ესეც იგივე კომპანია არის, Small Rig-ია, რომელიც წესით და რიგით უნდა დამაგრდეს აი აქ. უფს. წესით და რიგით უნდა დამაგრდეს, მეგობრებო, აქ და ამაზე უნდა დამაგრდეს მონიტორი. მოდი ფიქრობ, დროა უკვე შეუდგეთ ჩვენს KG-ს აწყობას. დავედით.
მოკლედ მეგობრებო, დავასრულეთ აწყობა ამ KG-ს, ამ მონსტრის და ეს გამოიყურება აი ასე, ძალიან მაგრა, ძალიან ხოშიანად. რაღაცა პროფესიონალის შტაბეჭდილებას ტოვებს, როგორც კი დაინახავ ასეთ რაღაცას მოწყობილობას. როგორც ხედავ, ჩვენ აქ დავამონტაჟეთ განათება, რომელიც გამოიყურება ასე. Ну, სხვაგან ვერ მოუნახე ამას ადგილი. ეს არის ჩვენი განათება. ჩავაქროთ LED-ა ეს ფოტოშორის. ეს არ გახლავთ ჩვენი მონიტორი, აქეთ გახლავთ ჩვენი მიკროფონი. Ну, ერთადერთი პრობლემა, სადაც შემექნა, ეს არის კაბელი, მჭირდება უფრო პატარა USB კაბელი, უფრო სწორად HDMI კაბელი, რომ შეერთდეს კამერაში და რავი, მიუხედავად იმისა, რომ სიმძიმე მოემატა, შეგახსენებთ, ვინც არ იცით, რაც უფრო მძიმეა კამერა, მით უფრო სტაბილურია იგი ხელში ჭერის დროს. და რავი, ძალიან კომფორტულად გრძნობ, მეგობრებო, ამით თავს. არ ვიცი, მე ძალიან მომწონს. ეს ამბავი დაჟდა დაახლოებით $200. KG-ზე მაქვს საუბარი. Ну, პლუს მინუს, მაგრამ სადღაც $200. გირჩევთ თუ არა მსგავსი KG-ს აწყობას თქვენთვის, თუ გიტაცებთ ხელით გადაღება და თუ გსურთ რომ გადაიღოთ უფრო ცოცხალი კადრები, ფიქრობ საჭირო რამ არის. კიდევ როგორც აღვნიშნე, ბევრი რამის დამატება შეგიძლიათ ამაზე, ან შეგიძლიათ ვაფშე თქვენი გემოვნებით ააწყოთ. ბევრს ვიცი, რომ მოსწონს ხის სახელურები, მე ვერ ვიხმარე, რადგან ცოტა მსხვილია ხის სახელური და კარგად ვერ გძნობდი კამერას და ამიტომ დავაბრუნე მაშინ, როცა გამოვიწერე ეს ხის სახელური, მაგრამ ეს სახელურები ძალიან კარგია. მას აქვს დაყოლებული რეზინასავით, აი აქ არის რკინა და აი ძალიან კომფორტულად მიჭირავს ხელში. მოკლედ, მე და ჩემი მონსტრი. რავი, მე მგონი ხოშიანია. თქვენთან ვიყავი მე, ლაშა, მადლობა რომ მიყურეთ. თუ მოგეწონა ვიდეო, რა თქმა უნდა, დალაიქე და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. Peace, amigos.